იმპონზე, როგორც კონსტიტუციის დამრღვეი პრეზიდენტი, მადამ араადეკვატური სალომე ზურაბიშვილი მის ჩინელ კოლეგას უსინდისოდ ამუნათებს და რადიკალური ნაცოპოზიცია ალბათ შეშფოთებულია თბილისა და პეკინის შორის استراتეგიული პარტნიორობით. სიძინ პინი 4 დღიანი ვიზიტით სტუმრობს შეერთებულ შტატებს. სან فرانسისკოში იმართება აზია-წყნარი ოკეანის ეკონომიკური თანამშრომლობის სამიტი. ჩინეთის ლიდერს რამდენიმე საათიანი შეხვედრა ჰქონდა პრეზიდენტ ჯო ბაიდენთან. თეატრი სახლის ხმძონელმა აღნიშნა, შეხვედრა იყო ყველაზე პროდუქტიული რაც კი აქამდე ჰქონია. ვუბრუნდებით პირდაპირ ღია კაფიო კომუნიკაციას. კრიტიკულად მნიშვნელოვანია პირდაპირი კონტაქტების აღდგენა სამხედროებს შორის. ჩვენ ასევე გვაქვს პასუხისგებლობა ჩვენი ხალხებისა და სოფლიოს წინაშე, რომ ვიმუშაოთ ერთად. როგორი პარადოქსულია ჩვენი ყველაფერში ჩამორჩენილი ნაც ოპოზიცია. დასავლეთი ჩინეთთან მრავალ განზომილებian ურთიერთობას აღმავებს, ნაც რადიკალები კი საქართველოს საგარეო პოლიტიკას იწუნებენ. ჩვენს პარლამენტს მიღებული აქვს ორი რეზოლუცია, სადაც გარკვევით წერია, რომ აზიაში პოლიტიკურ, ეკონომიკური ურთიერთობების განვითარება და ვაჭრობის დივერსიფიკაცია არის საქართველოს საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება. საქართველოს აქვს სურვილი, რომ კიდევ უფრო გააღრმაოს მისი სატრანზიტო პოტენციალი შუადერეფნის კონტექსტში. სააკაშვილის პრიმიტიული ვასალები კი უპირისპირდება ჩვენი ქვეყნის ინტერესებს და მათ რიგებშია საზოგადოებაში ლეგიტიმაცია დაკარგული სალომე ზურაბიშვილი. საქართველოსა და ჩინეთ შორის მრავალხრივი ურთიერთობის განმტარების ახალი ფურცელი სულ ახლახან გადაიშალა პრემიერ ირაკლი ღარიბაშვილის ჩინეთში ამასწინდელი ვიზიტით. როცა მას პრეზიდენტმა სი ძინ პინმა განუცხადა ჩინეთი საქართველოს მეგობარი და კარგი პარტნიორია. შემდეგ ხელი მოეწერა სტრატეგიული პარტნიორობის დოკუმენტს. აღსანიშნავია რომ გასულ თვეებში ამერიკელი მაღალჩინოსნები საფუძვალს უკრიდნენ ორი ძეს სახელმწიფოს პრეზიდენტთა სამიტს. დიპლომატიური არხების აღდგენის მიზნით ევროვნული უსაფრთხოების მწcheველი ჯეიქ სალივანი სამჯერ შეხვდა ჩინეთის ტოპ დიპლომანტს وانგ ის, სახელმწიფომ დივანმა ენტონი ბლინკერმა, თავარმა ხაზინადარმა ჯანეტ იელენმა, ვაჭრობის დივანმა ჯინა რაიმონდონდა, საერთებული შტატების ელჩმა კლიმატის საკითხებში ყოფილმა სახელმწიფო მდივანმა ჯონ კერიმ ყველა იმოგზაურა პეკინში. იმავე პერიოდში ჩინეთის დედაქალაქ სტუბროდენ ევროპელი ლიდერები, რომლებიც ამჯერადაც შეხვდნენ და ხვდებიან სან-ფრანცისკოში და 7-8 დეკემბერს კი dagegenილია ევროკავშირის ჩინეთის სამიტი. ამერიკის ისტორიული პრაქტიკიდან გამომდინარე, ხელახლა არჩევნებში მონაწილე მოხმედი პრეზიდენტები არტვ ლინენ ხელსაყრელად წარჩენო კამპანიის ფარგლებში ჩინელ კოლეგებთან შეხვდა, თუმცა ბაიდენმა ეს ტრადიცია დაარღვია სახელმწიფოთა შორისი ურთიერთობის ნორმალურ კალაპოტში დაბრუნების მიზნით. ანალიტიკოსები აკვირდებიან, იქნება თუ არა ამერიკა-ჩინეთს შორის უწინდელი სამხედრო ურთიერთობის ეტაპობრივი განახლება. შეერთებულ შტატებშიც ჩინეთს ამჟამად არ აქვს ბევრი შეთანხმება შეიარაღების კონტროლის კუთხით. ამიტომ ცნობები იმის შესახებ, რომ ორმაგ ქვეყანამ შეიარაღების კონტროლის შესახებ საუბარიც კი დაიწყო, ფრიად საინტერესოა. არანაკლებ მნიშვნელოვანია ფრენების გაზრდა და შეერთებულ შტატებში ნარკო კონტროლის გამკაცრებისთვის ჩინელ სამართალდამცველებთან თანამშრომლობის ინტენსიფიკაცია. შესაძლოა გარკვეული მოძრაობა გააქტიურდეს კლიმატის ცვლილებებთან დაკავშირებით. ორი ქვეყანა ასევე იზიარებს ინტერესს ახლო აღმოსავლეთში, უკრაინაში უფრო სტაბილურ სიტუაციაზე და სხვა საერთაშორისო პოტენციური კონფლიქტების თავიდან აცილებაზე. ბაიდენმა სხვადასხვა ეტაპზე აიღო ვალდებულება გამოიყენოს შერტებული შტატების სამხედრო ზალა ტაივანის დასაცავად, რომელიც ჩინეთისთვის საკუთარი ტერიტორიაა. აქაც მნიშვნელოვანია შვიდ გარემოში კომპლექსური მოლაპარაკებები. ბაიდენთან შეხ webdriver-ის გარდა სიძინპის საქმეანი სადილი ექნება იმ ამერიკელ აქტორებთან, რომელთა თაც სურთ ჩინეთთან მეტი ბიზნეს ურთიერთობა. ბაიდენისა და სიძინპის შვიდი შეხვედრა კარგი დასაწყისია მრავალხრივი ურთიერთობის გაღrmავებისთვის. აღთ გლობალური ტენდენციების გააზრება თუ შეუძლიათ სააკაშვილის უთიგნურ, ერსონაჟებს ძალიან საერჭოა